პარტია თავისუფალი საქართველო და ბანკებისა და კერძო იპოთეკარებისაგან დაზარალებული მოქალაქეები ბიძინა ივანიშვილისაგან ახალი საბანკო კანონმდებლობის შემუშავებასა და დამტკიცებას ითხოვენ. აქცია ამოთხოვნით მთავრობის კანცელარიასთან გაიმართა. იქამდე კი ვიდრე პარლამენტი კანონმდებლობას დაამტკიცებს, აქციის მონაწილეები გამოსახლების შეჩერებასა და დაზარალებულ ოჯახებზე გრძელვადიანი და დაბალ პროცენტიანი სესხების გაცემას ითხოვენ. აქციას პრეზიდენტობის კანდიდატი მიხეილ გელა სალუაშვილიც ესწრებოდა. თაუნა არის ის, რომ სააკაშვილის დროს მიღებული კანონმდებლობა, რომელიც სესხის ამღებებს კაბალ მდგომარეობაში აყენებს და შეიცვალოს. ამისათვის საჭიროა, რომ პარლამენტმა მიიღოს სათანადო კანონები. ეს პროცესი დაიწყო, ოღონდ პირველი მოსმენის შემდგომ შეჩერდა და ჩვენი მოთხოვნა არის, რომ სექტემბრის თვეში, ვიდრე პარლამენტი იმუშავებს, გაგრძელდეს ამ კანონმდებლობის ორი მოსმენით კიდევ მიღება. გამოსახლებაზე მორატორიუმი სახელმწიფოს მიერ აღებული ვალდებულება, რომ ეს ის დაუდგება თავდება და სახელმწიფო ბიუჯეტში გაწერილი თანხა დაბალ პროცენტიანი გრძელვადიანი სესხის მიცემისა. აი ეს არის მთავარი ამბავი.